Tina Sarchona monitoring is a cartolish, Artashors organizes Spiruel Gupi Musho Basu Quaitraps. Helisupla Bismir, Dapatijabuli, Sadam Gurablo, Missia, Bikuanas Archonabam de Ori, Twitadres, Tumrebian, Manam de Kisakartolish is organized Sevichamudian with a topical remote of Archirdeba. Mashem de Graz Helisuplebam, Opital Remote of Gauzal, Nasartashors Institutes, Sakatolo Shultroli Monitorabis Pirvelic Gupigamachida, Americulier Santoro Organizatia, Ria Democrati, Sazogodova, Ertimatkania, Mutrebab Shores, Pin Sakatolo Shits in a Sarchano Processabis Dagurava Sketmos, Davisat Helisuplebis, Opital Remote of Archir Deba. We'd like to introduce. ჩვენი მიზანი დემოკრატიული არჩევნების უზრუნველყოფა უკვე ორი კვირა საქართველოში იმყოფებით და ჩვენი ჯგუფი ნელა ივსება. ერთ კვირაში კიდევ ველოდებით დამკვირვებლებს. Საგარეო საქმეთა სამინისტროში აცხადებენ, რომ ხელისუფლების სურვილი დემოკრატიული არჩევნებია. ეს ხდება იმისთვის, რომ არჩევნები იქნეს გამჭირვალე და დაექვემდებაროს მონიტორინგს. ხელისუფლების გულწრფელობაში ეჭვებარებათ თავისუფალ დემოკრატებს. ქართული ოცნების კოალიციისა და სამოქალაქო სექტორის არასამთავრობო ორგანიზაციების ადგილობრივ სკულისმობ სერიოზული ძალისხმევის შედეგად მოხერხდა ის, რომ სააკაშვილი ვაიძულეთ, გაეგზავნა ეს წერილები და მოეთხოვნა საერთაშორისო დაკვირვება. ინგლისში წინასაარჩევნო პროცესებზე დასაკვირვებლად კიდევ ერთ ჯგუფს ელოდებიან. პარლამენტის ვიცე-სპიკერი მათ ჩამოსვლას მმართველი გუნდის ძალისხმევას უკავშირებს. Არც ერთ ქვეყანას არ გაუკეთებია ასეთი განცხადება. მოგიხსენებათ, პარალელურად ოქტომბერში ბევრი არჩევნები ტარდება, მათ შორის უკრაინაში და ჯერ მათგან არ არის ესეთი განაცხადი. ამიტომ უკვე დაიწყო ფორმირება ამ ჯგუფების, როგორც ევროსაბჭოში, ასევე ეუთოში. ეუთოში მე მგონი უკვე გამოაგზავნეს, რომ მისია ჩამოდის ივნისის დასაწყისში. ივნისში ჩამოსასვლელ ჯგუფთან დაკავშირებით საერთაშორისო გამჭვირვალობა საქართველოში აზუსტებენ, რომ ამ მისიის ჩამოსვლა სახელმწიფოს მოწვევა არ სჭირდება. Ის მისია, რომელიც ივნისში ჩამოვა საქართველოში, ეს არ არის სადამკვირვებლო მისია, ეს არის საჭიროებათა შეფასების მისია, რომელსაც აქვს სულ სხვა მიზანი. არასამთავრობო სექტორი და ოპოზიცია მიიჩნევს, რომ ხელისუფლების სურვილი ნებისმიერი სტატუსის მქონე უცხოური სადამკვირვებლო ჯგუფის ჩამოსვლა საკუთარ დამსახურებად გაასაღოს არასერიოზულია.